აუ ნეტა რაც გულით მიდა ისა ჩუქარი მომიტანოს თოვლის ბაბუამ რა. რა წერილი დაუწერე თოვლის ბაბუას არ მეტყვი? არ გეტყვი, თორე მე შეიძლება გაბრაზო და მე სხვას მიუტანოს ეგ საჩუქარი. სულ არ გაქვს მაგნიტებში ტვინი ჩემოძრაო. სადაც მაგ ტვინი? მუხლებში, თორემ ეგ ტვინი რომ თავამდე აკყოლო და შენ ბეთ ზაღლი არ დაყებდა, მაგრამ არ უნდა განგებოს და ხა? აუ დედა უთხარი ტიკოს რამე უკვე რა, ნერვის მიშლის. ტიკო მომისმინეს მილო? ეს არის ბავშვი. ამას სიმაღლე კი მისცა ღმერთმა, მაგრამ ისი არის ბავშვური ტვინი აქვს. ბავშვური და ზღაპრული. შეიძლება კი არა, რომ ვერ გაიგებს ადამიანი. ბავშვი ხარ თუ აღმასკომის ბუღალტერი? შენ ჩაიწვი გოგო, ჩაიწვი, თორე ისე ნახევრად გაშლილი ცუფრა რო დააყვედრო მამაშენს. წელს უკვე გადახტება, შვილო, მე7 სართული. აი გავიშოთ. დროზე. აუ დე, ისე წარმოიდგინე, мама რო გადახტეს, საბასელიეს ეგონი, მაგრამ ყოველს დიდი ბაბაჭკა მევისრო და წეს მოგებული მე ვიქნები. კაი იქნება. ეი, გაშვილი. ესი სულელის ლაპარაკო, შუ რა მოგივიდა შე? დამეხმარე, თორე რას მოგიტანს თოვლის ბაბუა, მაგას ნახავ. არაფერსაც არ მოგიტანს თუ არ დამეხმარებ. мама, მომისმინე შეგენაცვალე, მოდი აქ ჩემო. მოდი, мама, მომისმინე. რა არის, ბიჭო, ამხელა კაცი ხარ. რაღადრო შენი თოვლის ბაბუა, мама, გამაგებია, კაცი კაცი არა ხარ. და რატო ვერ არჩევ мамას და თოვლის ბაბუას ერთმანეთისგან? ეს ამიხსნა შეგიძლია, мама? როგორ ვერასხავ? ძალიან კარგად ამსხავე. რა სანსხვეებ, მამა, დაგისვა მაგერ კითხვას. PlayStation-ი შაშან ვინ მოგიტანა შენ? თოვლის ბაბუა? ტელეფონი ახალი ვინ მოგიტანა შაშანცი? თოვლის ბაბუა მეგიც. თოვლის ბაბუა მოგიტანა? კარგი. ის სკოლა რო დაამთავრე, 10 კლასი რო დაამთავრე წარჩინებით და კომპიუტერი ვინ გიყიდა მაშინ? მოიცად. თოვლის ბაბუა? თოვლის ბაბუა და ჩემ დამანებე თავი რა. ვინო ჩამოასხან დამანებე თავი. ეს ვერ არის, კარგად. აუ ნეტა რითი მოვა თოვლის ბაბუა? რითი მოვა და მარხილით, რითი უნდა მარხილით? მოიც მარხილი როგორია? როგორია და შენი 47 ზომა ბოტასი რომ თხილამურზე დაამაგრო? ნუ აი ცოტა უფრო პატარაა მარხილი. ტიკო, ფლიცის ბორჩი და დამეხმარე თქო გითხარი. სადარი? სადარი გოგო გამაგებია? დიდი დაშნი სადარი რა? რატო ვერ ნახულო? მასაკი ვერაფერს ვერ ატროს. ღვინო გაწყდა გოგო, ბოცა გაწყდა ჩასული არის ღვინო და დაიქცა შე თუ წვეთი არ არის ღვინო რა? მე რე დაშნი რა შუაში ელდარი ნუ გადავრია მე საახალოს ოთ ეხა. ნუ რამასთან იქნება გოგო და 20 ან 30 დაშნი ეხო ფარ რაღაცა უნდა მომიტანო რაღაცა წვეთი კაპრი რო დავჭერ. ხე რა მოგივიდა კაცო, თავი ხო არ მიარკით მართლა რაღაცას ამსაახალოდ რა? რა გადავრიეთ ამ დუთხულაშვილე მე წერეთლისკარი რა? მე მოვიტან ღვინოს. შენ ეს წარს მიხედე? აი ხე ისტორია, შენი ბედოლათი ციგა ეგონება და დაშდება და ჩაირიხინებს იმ სართულებს რა, პირველი იქნება თუ რა? ჩაირიხი. ხე რაღაც. აუ мама, მალე მოვა თოვლის ბაბუა, დავიღალე. რა იყო мама, შეგენაცვალე მე? რა იყო мама, რა გჭირს? საათის ცნობა არიცი мама? შობელს და იმას ვერ ამსხოვებ, თოვლის ბაბუა ზეთმანდიზმა და რა გჭირს? გამოსულია ის თოვლის ბაბუა და ფაქტიურად ზაში და მოვა მალე мама. რატო შემჭამ ერთი წამი? მოვა ეს თოვლის ბაბუა. ხა ვინო? ზაირა. შეგრასული ამ გოგო ამას ვეძებდი მე სათრახე გოგო ეს ღვინო შეგენაცა ახლა გოგო ამას რო უყურებ ამ ჩვენშულს ისე ჯერ ამას თოვლის ბაბუის ამას უყურებ მე მგონი მე შეიძლება გოგო რაღაცა აი რაღაც არის ჯერ დადი გასე გამალებ შეგრე ჰე ჰე, მოდი, გახსენე, ბიჭო, შამპანური რას მომჩარე მიხარ, გაცო. ჰე, მოვიდა ახალი წელი, ჰე, დათვალე, თიკო, დათვალე, мама. 10, 9, ჰე, ჰე, 8. მომა ციჩიკა. 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. გიოზა! გიოზა! ერთო, მოვა და გოგო. გიოზა და. ალა, მეტრია. სად არის გოგო ეს თქვენი თოვლის ბაბუა? მაგას მომავიდა, მომავიდა, მომავიდა. აუ! რა ხოგო გათაღა? დაგჭირ თოვლის ბაბუა. ბიჭო მე ხუთზე შევა მე ძველმა ორ ნახადი ჭაჭა მახუკიდა. ვინ სამოვიშვი? ვაი! აბა გიოცავ, გიოცავ, პატარა საკოფია ბატონო. ახალწელს გიოცავ ბაბუ ახალწელს. მე არა გენაცვალე, აი იმას აჩუქეთ, მაგის ღნავილისთავი არ მაქვს. ვიზა მეუბნები? мама შეზებეუბნები? არა. აბა. ვიზა თქვენზე? არა, თოვლის ბაბუ გაიცარე ჩემი ძმა. უი! უგაცრავად. გამარჯობა ჯიგარო, გილოცავ. აბა მოდი გასურიკაცია ქეთ. ესე იგი ბავში, ხო, შენ გენაცვალე. აბა მომიხები ხე შენი საახალწლო სურვილების შესახებ. რა ჩაუთქვი თოვლის ბაბუს? რა გინდა რომ აგისრულდეს? თოვლის ბაბუ. ხო.
სიძეთ ხო არიჩევთ კაცო ამ ჩემს მას ბავშვურად და საყვარლად უთხარით. მთელი წელია თქვენ გელოდება დაიტანჯა ბავშვი. აჰა, ბავშვი. თავლის ბავშვი, თავლის ბავშვი. ოდი შეეთი ჯიგარო და მომწონდა. საიდან მომწონდები? საიდან? ჰა, თავლიანი თემიდა, ბავშვი. შორდა. ხო და შეცემული იქნები ჩემო თავლის ბავშვა შენ და გადასარევი ცხელი გოჭი მაქვს აქ. კარგი ხაციტელი მაქვს შენი ჭირი. და მოდი და გაგათფობ შენგენაც. ისოცხლე ბავშვი, ისოცხლე, ვერ დავლე, ვერა. რატო ვერ დავლე, რატო? ცხედი თხას! ნიღარ თავლის ბავშვი, მაგარი ტიპია, მაგარი. თავლის ბავშვი. ბატონო, ვინ არის გამაგებია? შეგერ რა ხასულია? ვინ არის? აი, ძალიან მურსას. მე DJ-ი გახლავარ, ჩემო ბატონო. DJ-ი ხომ არის? კი. DJ-ის აპარატურა არ ჭირდება? მე თვითონ ვარ აპარატურა, კაცობა, კი ბატონო. ძალიან საინტერესოა. რა არის ხო, მოდით ბავშვებო, დავიწყოთ ჩვენი საახალწლო პროგრამა და ყველაფერს შემოგთავაზე. მუსიკას გახურდით, დავიწყოთ. მუსიკა, ფონი. კარგია, მეტი ბასი. ამა ბავშვებო, წესი. უკვე შეცვალე ჟანრი. ავიდა, დავიდა. დავიდა, დავიდა. აგია, აგია. აუ, მაგარი. ბოდიში, ბოდიში. არი ფიქრობთ თქვენ ცეკვავს უნდა ბავშვებო. უბრალოდ 1-2 გვირა მიაყოლა ახლა რა, ხო ხდები და ხრიალებს ცოტა რაღაც. შესაძლებელი, შეგვიდე, მომისმინე. ბოლომდე ბასაც გულში დახეთქვაზე გაგე, ლაკუჩები ხო კიდევ არა. შეიძლება დილონდე სამუშაოა კაც. აბა, ვიც ახლა მე მომიყვება ლექს. იმას გადავცემს ახალწლო საჩუქრებს. მე რა მე მინდა ლექსი რა საჩუქრები ნახეთ ეს მე მე ვიცი რა ლექსი ვიდა მე. შენ ხაც ეს ჯარის ამბებს უნდა მიყვებოდე. და იყოს ლექსი აბა. აბა მიდიშვილო გენაცო. მე 16 წლისა ვარ, გამოდივარ სცენაზე. აი რა დრო შევი ლექსებია, მაღალი ვარ ყველაზე. შენ გენაცალე რა შენ ახალ მოწმება კაც. აბა რა. ძლივსანურთა თოლის ბაბუ ეს ჯამიშვილო დიდი არის უკვე. მიხდან ხო აი ამოწვი ახლა იმას კაფეს გამომართე აბა ბატარა შენ შეგიძლია მითხრა რამე ლექსი და შენ დასაჩუქრდები რა საჩუქარი გაქვს საჩუქრები რა საჩუქრები გვაქვს აი სა სხვადასხვა გას სხვადასხვა საჩუქრები გვაქვს კბილეული კბილეული და კაფეტები და კაფეტები კბილეული კაფეტები რომელი რა წარმოებს ხო რა წარმოება მოხდეს ქართული ხო ქართული ენაცოლე სურსათის უნებლობის სამსახურის დოკუმენტაცია თუ გაქვთ ეს სურსათის უნებლობა გაქვს ეს დოკუმენტი ეს მე ეს ამბავ წამოღებული არა ეს ამიტომ კარგი არ მინდა შულო შენი ლექსი არაფერ გამომართვი რა არის ეს რათაობა მოდის მოდი თოვლის ბაბუა შენგენაცვალე კაცი არ ახარ ბიჭი მოდი ერთი ჭიქა გვინო დამილია და მე მოგიყვები ვერა ვერა გენაცვალე და მე მომეცი მაგ ამბეტები მოდი დამილი ერთი ჭიქა ვერ დავლე ვერა გენაცვალე რა შეგდალებ შენგენაცვალე ჯოლოფის ხალი კი არ არის მარხილი თუ არ კაცო მარხილი ახალი წელია და თოვლის ბაბუას ვინა გაჩერებ შენგენაცვალე მოდი ბიჭო დამილი ერთი ჭიქა გენაცვალე დაასხი მაგის დედა ქურთაზე დაბალი და პატარა. ვიანდე ბენზაზე აქვს საფენოს. და ეხლა უნდა მოხდეს. შეიძლება ვეძარ გენაცვალე და მე მართლა გეფიცები რა ახალი წელი სიტყვა არის და სიყარული არის სიტყვაზე მეკვლე მეკვლე მოვიდა მეკვლე მომივიდა არ არის სიკეთის და სიტყვა მომდა შენ გენაცვალე აი შენი ჩინივე აღარ არ გილოცავ გილოცავ მოდი გაცო არა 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 იყოს მადლობა მადლობა ოქრო მოდი გაცო ასლაბარაკ მოდი ამას და ეს არის შემო გარკვე სიყარული სიხარული ჯამთელობა პატივისება თოლის ბაბუას მოვაკითხე შენ ხო გე ამა აკარი აკამ ხო თოლის ბაბუა მიდი ციცი სიყვარული ნამუსი არა აქ ნამუსი თოლის ბაბუა ნამუსი ნამუსი არა აქ თქვენი უკვე ხო თქვენ აგინა ბიჭო შენ შემოგევლა 2 საათის წინ უნდა ბრძანებული ყავით ბავშვები ბავშვები ვერ დავაძინე შესმოლოპისი არა ვარ ბიჭო ეს თოლის ბაბუა რა გამიტრაკეთ საქმე არა ვარ თოლის ბაბუა ერთანაა ბიჭო კაცთან მოვედი ელდავისა სუპოზე მოვედი კაცი ახალი წელი დავიღე დავიღე მივიწი მოვეფერე კარგი რა შენი ჭირი მე შემთანაა შემარგე ბიჭო შემარგე აგარი ულებს ყოფილა ძმა ეს მაგის დედა ცოტიდე რა შემთანაა მოდი მომაცი ეგწური მე წავიღე მაგის დედა ჩემო მურდან მომაცი ეგწური მე ვიქნები მაგის გული სანამ ჟამიერი ყოფილა ოშა კაცო ასე სიტყვა და სიხარული ყოფილიყო ახალ წელს გილოცავ ბიჭო აა! ასე ბასის მიხედა, მე მიგონდა. აა! არა! მას რა ვაჟა? მე რა ვაჟა? ჟამია!